ჩვენი ძირებული მოთხოვნა არის პირველ რიგში ხელფასების დარიცხვა. იმდინარე თვის დავალიანებავს გადასახდელი კომპანიას GIG-ს და საქნახშირს და ეს ხალხი ვარ გამოსულები იმისათვის რომ პირველ რიგში მოხდეს ამ დავალიანების გასტუმრება. მეორე მოთხოვნა არის სახელმწიფომ და კომპანიამ ორიომ გაქვცეს გადამწყვეტი პასუხი თუ რას გვიპირებს ჩვენ მეშახტეებს, რას უპირებს მთლიან რაიონს. შახტა არის აი სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს რაიონისთვის. თუ ეს გაჩერდა, თუ ეს ჩაკვდა, ჩავთვალე მთელი რაიონი დაკეტილი არის. შახტაში ვიდო არის ხალხი წასული, უგიდურებს გამარავად მიგვიყანა ხელმძღვანელობამ. გადაგვიშორა, ჯერ სასკოლო ფული არ დაგვირიგეს, ბავშვების სკოლაში მისაყვანი. ტიტველი შიშველი ბავშვები აგერ ბანკები აქ კომუნალურები გვახშობს ყველაფერი და ჩვენ ხო ცხოვრება გვინდა ნორმალური არსებობა გვინდა მას არ ყობლის ეს ჯერ მიზერული ხელფასები ყოთა ეს არ ყობლის და ჩვენ არ ვითხოვთ ყულა ხელფასი ჩვენ მუშაობა გვინდა სამშაყურის ნახლება გვინდა და ხელფასი გვინდა